Atara saner geda ragatsa ganvitareba de de 2008 წლის შემდეგ. Მერე რაც შეეძრო ახლა ამერთვენ ერთ მერთვენ საკეთებდა იმას. სახანძრო ვერაფერს ვერ აკეთებდა, მაგრამ მიუდგომელი ადგილი იყო ძალიან. წუხელის დატოვეს ისე რომ ცოტათი ჩანელდა. დღეს ისე კარგად იყო მიწი. დღეს ისე დილიდან თითქოს აღარ იყო ეს ცეცხლი, მაგრამ მერე გაჩნდა და გაჩნდა და გაჩნდა. უკვე თავის დროზე რო ჩაერთოთ სხვა ვეტრფელი, სხვა ასე არ იქნებოდა და ასე არ დავრჩებოდით, აი ესე რა ვიცი როგორ ავართ ახლა. ხო შეიძლებოდა რომ მალე მოსულიყვნენ და რაღაცა შეიძლება იყო ჩვენიგან დოუდევრობით თქვათ ან რაღაცა, მაგრამ დოუდევრობა სხვა უარესი დოუდევრობა მოყვა. იწვის მთელი ბორჯომი იწვის ფაქტიურად. პატარა ბავშვები ყავდათ ორი თვის ბავშვები და მე თვითონ თხოვე რომ აი არ იყოს ასე ამონო ყვამლის. სუნთქონ მე ვთხოვე რომ დატოვეთ მეთქი და როგორც უკვე მეც დედა ვარ და ორი ოჯახი აი საღამოს ვახდე 11 საათზე გავაცილე. არ მოვიდნენ დროზე არ შემოვიდნენ. აუ 5 საათის მერე უკვე ძალიან გადავიდა აქეთ იქითა და ნასკნა მეედო. და დღესა კიდე ერთი ვერტალიო დადიოდა და იმ ერთმა ვერაფერი ვერ გააკეთა. ნამდვილად ამ წუთში გრძნობთას შვიდად დაცულად. აი ამ წუთში ღმერთმა არქნას, ღმერთმა არქნასა სოფელში გადმოვიდეს ეს ხანძარი და სტიქიამ სოფელში იმძვინვაროს. ალბათ რო რაღაცა იყოს ბოლო წუთამდე ძალი თუნმე წამათრევს აქედან, ძალი თუნმე გამიყვანს, თორე ვერაფერ ვერ დავტოვებ ჩემს სახლს. ტერიტორიაზე უკვე დარგული ქონდა გაზაფხულის სეზონზე უკვე 30000-მდე ხე. რასაც ხედავთ ახლა ტერიტორია ფერდობზე სულ დარგული იყო ახალი ხეები. და ნუ დღეს ხედავთ რა სიტუაცია. დილი 12 საათზე უკვე ძალიან ცირე ნაწილი იწვოდა და ამაზე გავაკეთეთ განცხადება, რომ ძალიან აუცილებელი იყო აქ დამატებითი რესურსების მობილიზება, მაგრამ ნუ ხდა ისე, რომ ეს ტერიტორია ისევ თავიდან დაიწვა და არ ვიცით, როდემდე გაგრძელდება.